სახელითა მამისათა და ძისათა და წმინდისა სულისათა ამინ. ძმანო და დანო, საკმაოდ რთული კვირა იყო, რადგან რთული იმ მხრივ, რომ როგორც თქვენ იცით, რაღაცა დაძაბულია მთელ მსოფლიოში სიტუაცია, რიცხვს 21 რიცხვს ელოდებიან და იცით თქვენ, რომ ევროპაში, ამერიკაში, რუსეთშიც კი ძალიან ბევრ მაღაზიებში გაჩნდა ესეთი წარწერა. გაიაფებულია ბევრი პროდუქტი და გაიაფებულია 21-მდეო თუ გადავჭითო, ესე წარწერები ხუმრობით კი არის. აი ესე ძალიან ბევრს ეს ჯერა და საქართველოში საკმაოდ, ესე იგი ძალიან ბევრი კითხულობს რაშია საქმე 21-ში რა იქნება, რას ფიქრობ და ასე შემდეგ. მე ხშირად მითქვია, რომ სახარები, კვირის სახარება, კვირის სამოციქულო, რომელსაც ვკითხულობ, წმინდანების ცხოვრება, მთელი კვირის განმავლობაში, განსაკუთრებით კვირა დღეს რაღაცნაირად ეხმიანება ამ დღეებს. თითქოს ისე მოაწყო, როგორც ეთყობა, ისე მოაწყო უფალმა ქრისტემ თავის ეკლესია, რომ მთელი ციკლი, მთელი წლიური ციკლი ეს ღვთის მსახურების მოწყობილია ისე, რომ კარგად ჩანს, რომ უფალი განაგებს ამ ცხოვრებას, ჩვენ ცხოვრებას, პირადად თითოეულ ჩვენთაგანის ქვეყნის ცხოვრებას, მთელი კაცობრიობის ცხოვრებას, ისე საოცრად ეხმიანება ეს საკითხავები ძმანო და დანო კვირის მოვლენებს, რომ ეს უტყუარი დასტურია ამის და საოცრებაა პირდაპირ. და აი, როცა უამრავი კლიპი ვნახეთ, ალბათ ყველა ვნახა ეს საშინელი კლიპი, რაც შეიძლება რომ მოხდეს ვითომ, რომ პლანეტა პატარა მცირე დაეჯახოს დედამიწას და რა მოხდება და ასე შემდეგ, სხვადასხვა კლიპები, სხვადასხვა საინფორმაციო საშუალებით მოისმინეთ, ალბათ წაიკითხეთ ბევრი ამის შესახებ, რომ 21 რიცხვში ამა წლის 21 რიცხვში იქნება ზოგი ამბობს ქვეყნის აღსასრული, უფრო მეცნიერები ამბობენ, რომ მოსალოდნელია, რომ რაიმე ესე იგი ქვეყნის აღსასრული არა, მაგრამ რაღაცა მოსალოდნელია ისეთი, ყველაზე მინიმუმი ის, რომ შეიძლება რაღაც 4 დღით, 3 დღით მზე დაბნელდეს, ეს ყველაზე მინიმუმი, ყველაზე ცუდი ის, რომ შეიძლება მთლიანად შეიცვალოს კლიმატი, თითქმის ნახევარი შეიძლება გაწყდეს, მეცნიერები ამას პირდაპირ ამბობენ და ასე შემდეგ. თუმცა მოკლედ, აი ესეთი ამბები იყო, ასეთი ინფორმაციები იყო, ხალხიც ვირეკავდა, გვეკითხებოდა თუ რა მოხდება 21-ში და აგერ გადავშალე. დღეს არის ხსენება სოფონია წინასწარ მეტყველისა, ძველი აღთქმის, რომელიც ქრისტეს შობამდე მე-7 საუკუნეში ცხოვრობდა და წავიკითხე, ეს მცირე წიგნია, მცირე წინასწარ მეტყველია, მცირე წიგნია, სულ ერთი ფურცელი გააჩნია შრიფტი, როგორ იქნება, სულ 3 თავია, მე ამოვწერე სოფონიას წინასწარ მეტყველება, 3-ვე თავიდან მცირედი ფრაგმენტები და წაგიკითხავ და აი ნახავთ როგორ ეხმიანება ეს ამ ამბებს ძმანო და დანო. რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა ვთქვათ, რომ 21-ში არაფერი არ მოხდება, იმიტომ რომ ეხლა ჩვენ მაიას ტომს და სატანისტების, ძველი სატანისტების რაღაცა ათვლებს და იმას, რა თქმა უნდა, უარყოფთ, მაგრამ ერთი საინტერესო რამე ხდება მაინც. წინაკვირასაც ვთქვი მე. ერთი მეტად საინტერესო რამე. ქრისტიანი როგორ უნდა ცხოვრობდეს? ჩვენ მართალია უკვე ამ ძველ ქრისტიანებს, მოციქულთა და შემდგომ დროინდელ ქრისტიანებს და საერთოდ ძველ ქრისტიანებს ჩვენი მათი ცხოვრება და ჩვენი ცხოვრება შედარება არ შეიძლება. ჩვენ ისე დავშოვდით მათ, რომ საერთოდ ალბათ მათ ცხოვრებას რო შევხედოთ და მე ჩვენს საერთოდ ალბათ უნდა ვთქვათ, რომ
ქვია ქრისტიანები, მაგრამ მარტო ქვია ჩვენ და ჩვენ ნამდვილად არა ვართ. ღირსიც კი რომ ესეთი სახელი ვერ გვქოს, იმდენად არასწორად ცხოვრობთ, იმდენად ცოდვიანად ცხოვრობთ, იმდენად გულგრილი ვართ ქრისტეს ცნებებისადმი და სინამდვილეში ქრისტიანი როგორ უნდა ცხოვრობდეს? ქრისტიანი უნდა ცხოვრობდეს, ყოველი დღე უნდა იყოს მომზადება მარადიული ცხოვრებისათვის. ყოველი დღე უნდა იყოს წმინდა და რაიმე გონებაშიც კი ეხა კაცნი ვართ და ეშმაკი გვებძვის და რა არ შემოდის ამ გონებაში, მაგრამ ძალიან ჩვენი გონების სადარაჯოზე უნდა ვიყოთ, ვებრძოლოთ, ამისთვის ეს წკნილები, ამისთვისა გვითხრა პავლე მოციქულმა მარაჯამ ლოცულობდეს, ამისთვის მოგვეცა ეს ცნებები, რომ ვებრძოლოთ ჩვენ ნებებს, ვებრძოლოთ ჩვენს, ესე იგი, ბილწ ცუდ შემოსულ აზრებს და ნამდვილი ქრისტიანი ესეა, რომ უნდა ელოდოს, ყოველ დღე უნდა ელოდოს იმას, რასაც დღეს ზოგიერთი ელოდება 21-ში. ყოველ დღე უნდა ელოდოს. ეს არის ნამდვილი ქრისტიანი, მის სახე, რომელიც ესე ცხოვრობს. ხოლო ღვთის შიშს შეუძლია ძმანო და დანო განაგდოს ჩვენგან ცოდვა და განაგდოს ჩვენგან ბოროტი აზრი. თუ ღვთის შიში არ იქნება, მაშინ ადამიანი უბრალოდ გამორიცხულია ადამიანმა იცხოვროს ქრისტიანულად ძმანო და დანო. მაგრამ ერთ ესეთ პარადოქსი იყო ამ კვირას, რომ გამოდის, რომ როცა საუბრობდით მართლმადიდებლებთან, მართლმადიდებლები ამბობდნენ, ეხლა ცოტა ისე მოგვიწია სასაცილოა, რესტორანში მოგვიწია რაღაცნაირად სუფრაზე უпроსტად მოგვიწია ყოფნა და რო ჩამოვარდეს ამაზე ლაპარაკი ამ საკითხზე, იქ როგორც ნახეთ ამ საუბრის დროს, მთელი წარმართული სამყარო შეძრულია. ესე იგი წარმართული სამყარო წუხს, წარმართული სამყარო ემზადება, როგორ რანაირად არ ვიცი, მაგრამ და იქ ჩვენ ვთქვით, რომ კაცო არაფერი არ მოხდება და შეგვიძლია ხა ახალი წლები მოდის და ჩამოცვათ და ვიხარებდეთო და გამოდის, რომ წარმართული სამყარო ემზადება, მართლმადიდებელი სამყარო გახარებულია იმ გაგებით ხორციელი სიხარულით და ეს არ შეიძლება. ჩვენ უნდა ყოველთვის ვიყოთ მზად ძმანო და დანო. და აი უფალმა დაუშვა ეს, მე ესე მგონია, რომ დაუშვა ეს ამბავი, რომ ადამიანები დაფიქრდნენ, მართლმადიდებლები, წარმართული სამყარო დაფიქრდეს შეინანოს და დაუბრუნდეს ღმერთს, დაუბრუნდეს ქრისტეს ძმანო და დანო, განშორებული სამყარო. და ის მართლმადიდებლები, რომლებიც ჩვენ ყველა, რომლებიც მხიარულად ვატარებთ დროს და გონია, რომ ესე შევაწყოთ ის სასუფეველში. ესე არ შეიძლება. რა თქმა უნდა, მე ყოველთვის აღნიშნავ, ცნებების ფარგლებში, ჭყალებში მხიარულობა, თუ რა ვიცი, როგორც ვთქვათ, ამ ქვეყნიური ყველაფერი დაშვებულია ცნებების ფარგლებში და უფალი იმდენს გვაძლევს ამ სიხარულს. ეს იცით თქვენ რა არის ეს სიხარული? ეს არის ჯანმრთელობა, ეს არის ოჯახის შექმნა, ეს არის ბავშვები, ეს არის სიყვარული მეგობრებისადმი, შეხვედრა მეგობრებისადმი, ეს არის ბუნებაში გასვლა, ეს არის ყველაფერი, რაც ეს სამყარო, რასაც ხედავთ, მზე, მთვარე, ვარსკვლავები, მიწა, ყვავილები, ყველაფერი ჩვენთვის არის შექმნილი, ძმანო და დანო. ცნებების ფარგლებში ყველაფერი დასაშვებია, მაგრამ მე ვამბობ, მხიარულება აი ესეთი, რომ გადაეშვა ცოდვის მორევში და დაათვრე და ცოდვაში იყო, აი ეს არის ანგზარული და ეს მიუღებელი. და მოკლედ გადავშალე სოფონია წინასწარმეტყველის წიგნი და ვკითხულობ. უფლის სიტყვა, რომელიც გამოეცხადა სოფონიას ქუშის ძეს, გედელიას ძისა, ამარიას ძისა, ეზეკიას ძისა, იუდიას მეფის იოშია ამონის ძის დროს. იწყება ასე. აქ აღსანიშნავია უფლის სიტყვა, ესე იწყება. უფლის სიტყვა ნიშნავს, რომ აი ახლა ეს არის უფლის სიტყვა, რასაც მე გეტყვითო და ამას წყალი არ გაუვა, ეს უტყუარად ახტება, აუცილებლად მოხდება. ავხვეტავ კაცსა და პირუტს, გავხვეტავ ფრინველს და ზღვის თევზებს
მოუყვეთ კაცთა მოდგმას მიწისპირიდან ამბობს უფალი ამ ყველაფრის მერე ამის საკითხვა როგორი იქნებოდა მაგრამ აქ ჩვენ ერთი რამე უნდა ვიცოდეთ ეს არ არის ლაპარაკი 21-ის აქ ბევრი წინასწარმეტყველება აქ არის ადგილობრივი წინასწარმეტყველებები რომელიც დაემართა ისრაელს თავის ცოდვების გამო იცით თქვენის მოვლენები და იერუსალიმს ალყარო დაარტყა რომაელებმა და თითქმის აღიგავენ პირის და ვინც გადარჩა სულ თავის სამშობლოდან გააძევეს იმ ცოდვის გამო ყველამ კარგად ვიცით რა ცოდვის გამო ზმანოდა და ასევე ეს მრავალი ადგილობრივი რაც კი მომხდარა იქ გინ თუ გინ საქართველოში ბევრი შემოსევა იქ თემურლენგის იყო ჯალალედინისთვის რა ხდებოდა ჩვენ ქვეყანაში რა ბრძოლები გადაიტანა ჩვენმა ქვეყანამ ჩვენი ცოდვების გამო რა თქმა უნდა იმიტომ რომ მაშინ ზოგი ამბობს რატო იყო ეს გაუგებარია მაშინ რატო ჩვენი ცოდვების გამო რამდენი მართლაც აღიგავა კაცი რამდენი სხვა ქვეყანაში ადგილობრივი წინასწარმეტყველებებაცა და ბოლო ჟამის წინასწარმეტყველებაც არის ოღონდ აქ იგულისხმება ცოდვილნი ვაგრძელებ მათ ვინც განუდგნენ უფალს და აღარ ეძიებდნენ უფალს და აღარ კითხულობდნენ უფალს აი ვინ დაიჯება დადუმდი ღვთის წინაშე რადგან ახლოსაა უფლის დღე მაშინ იქნება ლამპრით მოვათვალიერებ იერუსალიმს მსჯავრს დავდებ გაფუებულ გულში რო ამბობენ არც კარგს აკეთებს უფალი არც ცუდსო აი ძმანო და დანო რა საშინელებაა ცუდი აზროვნება რა საშინელებაა არაქრისტიანული აზროვნება უფალი ნახეთ ჩვენ ხშირად ამ დონეზეც კი არა ვარ ესე იგი როგორებს ჯის რომლებიც ასეთ აზროვნებენო რომ ამბობენო უფალი არც კაცს აკეთებს კარგსო არც ცუდსო და ხშირად რა საშინელი გმობა ამოდის ადამიანს ამ დონეზეც კი არ არის ხშირად ამბობს რომ უფალი საერთოდ არ არსებობს ხშირად ამბობს რომ უფალი ბოროტია რას აკეთებს რატო ასე აკეთებს და ასე შემდეგ განიავდება მათი ქონება გაუკაცრიელდება მათი სახლები ღვინოს ვეღარ დალევენ მოვა უფლის დღე და მწარედ იყვირებს მაგარი ვაშკაციც რისხვის დღე გრევისა და მოხრების დღე ბუკისა და ყიჟინის დღე მაღალ კოშკთა წინააღმდეგ აქ როგორც თქვი ეს სხვადასხვა წინასწარმეტყველებაა მაგრამ ეხა ამას რა თქმა უნდა ჩვენ ვერ განმარტავთ მაგრამ რაღაცნაირად გენიშნება მაღალი კოშკები ლაპარაკია სათამბჯენებზეც კი ძმანო და დანო აშკარად ხალხს შევაჭირებ დაბრმებივით ივლიან რადგან შესწოდეს უფალს გოსმოდი უსირცხვილო ხალხო ვიდრე მოაწევდეს განგება ვიდრე არ დაგცემიათ უფლის რისხვის დღე ეძიეთ უფალი ვინც მისდევს უფლის რჯულს ეძიეთ სიმართლე ვინც ლო გადაურჩეთ უფლის რისხვის დღეს და მესამე თავში საოცრებაა ძმანო და დანო ხშირად არის ეს წმინდა წერილში არა მარტო წინასწარმეტყველთა წიგნებში ასევე არის აპოკალიფსში ასევე არის სხვა წიგნებში როდესაც აშკარად ხედავთ ჩვენ დღევანდელ მოვლენებს ძმანო და დანო ეს ეხლა რასაც წავიკითხავ არის ასევე მრავალი წინასწარმეტყველება უპირველეს ყოვლისა წინასწარმეტყველება ბოლო ჟამზე მაგრამ ეს არის მრავალ დროის წინასწარმეტყველება იმ განვლილი დროისა და აი დღევანდელი დღე აი პირდაპირ ისეთი რამ წერია გეგონებათ რომ ვისმენთ ინფორმაციას ტელევიზიიდან საინფორმაციო გადაცემას